საქართველოს მთავრობის მიერ ბოლო კვირეებისათვის თვეების განმავლობაში გაკეთებული მეგობრული განცხადებების მიუხედავად რუსული საოკუპაციო ძალები აგრძელებენ წინსვლას. ხალხს ყოფენ მართულ ხლართებით, სამხრეს უქმნიან ჩვენს ეკონომიკას და მიიწევენ ბაქოს სუსის ნავთობსადენისა და საქართველოს მთავარი გზატკეცილისკენ, რითაც კითხვის ქვეშ აყენებენ ჩვენი ქვეყნის მდგომარეობას. ჩვენ ერთ-ერთი ვართ იმ რამდენიმე ქვეყანას შორის, რომელმაც გაუძლო რუსეთის ფართომასშტაბიან შემოტევას. ჩვენ ასევე ვართ ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც შეინარჩუნა სახელმწიფოებრიობა, დამოუკიდებლობა და გადარჩა მიუხედავად იმისა, რომ თავს დაგვესხა 5000 კაციანი ძლიერი რუსული არმია. მოდით ნუღარ დავაყენებთ რისკის ქვეშ მშვიდობას. ჩვენ გადავრჩით, რადგან ვიყავით ერთიანი და მხარში გვედგა მსოფლიო. იმედი მაქვს, მსოფლიო კლავად ჩვენს გვერდით დადგება, როდესაც ასეთ ზეწოლას კვლავ მიმართავენ. ვლადიმერ პუტინის ზიზღი იმ მთავრობის მიმართ, რომლის მეთაურობის პატივი მე თითქმის ერთი ათწლეულის განმავლობაში მქონდა, არ არის განპირობებული პირადული ანტიპატიითა თუ კულტურული გაუგებრობით. ყველა მსგავსი ინტერპრეტაცია მხოლოდ და მხოლოდ შირმა. რუსეთი მუდმივად ცდილობდა ძირი გამოეთხარა მისი ხელისუფლებისთვის და მასზე რამდენჯერმე თავდასხმაც მოაწყო. ეს ამბავი არ არის გამსახურდიას შევარდნაძის, სააკაშვილის თუ ივანიშვილის შესახებ. რეალურად სახელებს დიდი მნიშვნელობა არ აქვს. საქმე საქართველოს სახელმწიფოებრიობის მომავალს ეხება. ჩვენს რეგიონში ევროკავშირისა და ნატოს მიერ მიღწეული წინსვლის წინააღმდეგ ბრძოლა სულ უფრო ინტენსიური ხდება. ამ პროგრესის წინააღმდეგ მიმართულ ძალისხმევას საკუთარი სახელიც აქვს. ევრაზიული კავშირი ცუდად მხდის, როდესაც კაკების ოფიცერი ვლადიმერ პუტინი მსოფლიოს უკითხავს ლექციას თავისუფლებაზე, ღირებულებებსა და დემოკრატიაზე. ამის გაკეთება სწორედ რომ არ შეუძლია მას, როგორც უკანასკნელი იმპერიის დიქტატორ ლიდერს. ევრაზიული კავშირი შეიქმნა როგორც ევროპის კავშირის ალტერნატივა, რომელსაც ვლადიმერ პუტინი თავი პრეზიდენტობის მთავარ პროექტად განიხილავს. ევრაზიური კავშირი წარმოადგენს ჩვენს ახლო წარსულსაც და მომავალსაც, რომელსაც მოსკოვში ჩვენ კაკების ყოფილი ოფიცრები გვიმზადებენ. ამის საპირისპიროდ ჩვენი აღორძინებული ტრადიციები და მრავალსაუკუნოვანი მისწრაფებები მიგვიძღვებიან სრულიად სხვა სამყაროსკენ, რომელსაც ევროპა ეწოდება.